ქრისტი, შენთვის მაქვს მოკლედ ჩელენჯი. აი ამ ბურგერს ხო ხედავ, აიღე. სამ ლუკმაში თუ შეჭამ. ხო. გიხდი 300 ლარს, ანუ ფაქტიურად თითო ლუკმაში, არა, ბოდიში 400 ლარს გიხდი დაჟე ქრისტი, თითო ლუკმაში 133 ლარი და 33 თეთრი. აჰა, კი ბატონო. რამი რა პატარა არის, გიორგი? ქრისტი, სამი ლუკმა შენ, ანუ სამი ლუკმა იცოდე. სამ ლუკმაში თუ ვერ შეჭამ მაგას დაემშვიდობე. ერთი აუ რა ხელა პირი გაქვს, ქრისტი, რაღაც დაგეწვეთო. შენი ბრალია, 100 ლარი უნდა დაამატო. არ გინდა ანუ ჩელენჯი. ეხა საერთოდ წავალ და უჩელენჯოდ დარჩები, გინდა? არა. ო, მაშინ გააგრძელე. რა ხელაზე უკბინე, რა არის? ნანახი, ქრისტი, იმენა. თორე არის. კაი, გააგრძელე, ორი ლუკმა, ქრისტი. ღმერთო, ჩემო ქრისტი, ანუ რა ხარ ასეთი? ანუ ვიდეოსთვის მაინც ქენი, რომ ვითომ რაღაცა ისეთი გოგო ხარ, უწუ-პუწუ გოგო და ვერ ჭამ ვითომ. ფეიქი არ ვარ. არასდროს. ოკეი, იყავი ნამდვილი და მიიღე 400 ლარი, ქრისტი. ეგ მაწყობს. აი ამას მთლიანად თუ ჩავიდებ, 100 ლარს დაამატებ? კი. არა. არა. კი თქვი უკვე. აუ, ქრისტი ისედაც 300 უნდა ყოფილიყო და შემთხვევით 400 ამოვიღე. კარგი რა. ხო და 500 იქნება. რაღაცა ძალიან ზედმეტად მე მაჩელენჯებ მეთანხი და. კარგი, მიდი. აუ, ჩემი ვინ არის ეს? შემდეგში ორი ლუკმა უნდა ვთქვა, რა ხარ, ჩემი რანაირად შეჭამე? აჰა, შენ 400 ლარი და აი მაცადე, 100 ლარსაც მაცადე ამოვიღო. აჰა, ბოდიში. შემოგყარე ფული. 100 ლარი მანდ არის, მერე გადათვალე. კომენტარებში დაწერეთ ხალხო, რა ვიცი. რაც გინდა დაწერეთ. მაგარი დამტყელ პურის ჭამელი კალია. ახლა 500 ლარი. მადლობა. კარგი ყოფა? კეთილი ხარ ძალიან. ამოიტანე ძვენი. ო, 2 ლიტრიანი კოკა-კოლა კაკრას გეყო. ხო. შენთვისაც თუ იქნე რამე წამოიყე კი.